სუშის ბურგერი გაგიათ მეგობრებო? მე პირველად სინჯავ ეხლა. ყველანაირი ბურგერი მქონდა გასინჯული, მაგრამ სუშის გარდა. თვითონ შეფმა გამომიტანა ესეთ მდგომარეობაში სუშის ბურგერი, დაჭრა შუაზე, დაასხა სპეციალური სოუსი, ხიზილა და სეზამის მარცვლები და გადავედი გასინჯვაზე. უნდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი იყო. ერთმა კაცმა ვერ მოერევა ამას. პირველ ლუკმაზე უკვე ვისიამოვნე გემოებით. ეხლა ვარ სუში ფემელში, ამჟამად უკვე რუსთავის ფილიალში. რუსთავის გარდა თბილისში აქვს კიდევ სამი ფილიალი, გლდანში, ვარკეთილში და საბურთალოზე. რაც ეხება კონკრეტულად ამ ფილიალს, ეს არის რუსთავში, ვახტანგ გზირიშვილის 10 დ-ში. მეგობრობის ქუჩაზე საქართველოს ბანკი რომ არის, მაგის გვერდით. ბურგერს გარსი ჰქონდა ხრაშუნა. რაც ეხება შიგ თავს, იყო კიტრი, კრემყველი, ბრინჯი თავისთავად, ნორი და ორაგულით იყო გატენილი. გამოიწერეთ ტარხი და დაალაიქეთ ვიდეო.